მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს წრიული ტარო. მე ძალიან მიყვარს ეს ტარო და თქვენც, მე მგონი, დარწმუნებული ვარ, გიყვართ, იმიტომ რომ ძალიან ინფორმატიულია, ძალიან პოზიტიური ინფორმაციებს იძლევა და ძალიან ობიექტურ ინფორმაციებს იძლევა. და რატომ არ უნდა გვიყვარდეს ასეთი ტარო, რომელიც ჩვენ გვეხმარება თუ როგორ მოვიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. ჩვენ ამ ინფორმაციებით ვართ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დავიწყოთ. უახლოესი მომავალი და ბედი. საუბარია რა თქმა უნდა თქვენზე. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის, ჩემო მეგობრებო, ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, თუ გაინტერესებთ თქვენი უახლოესი მომავალი და ბედი. აი ესე, წრიული ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ექვს პოზიციად, ანუ ექვსი შეკითხვა იქნება დასმული. დავიწყოთ. დავიწყოთ. პირველი შეკითხვა, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? რა მიმართულებით? რისკენ შეიცვლება? პოზიტივისკენ თუ ნეგატივისკენ? ნეგატივისგან ღმერთმა დაგიფაროთ ჩვენ, მხოლოდ პოზიტივი გვჭირდება. პირველი არკანი, აი ეს, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში. მეორე შეკითხვა, რა დაბრკოლება გელოდებათ ახლო მომავალში? ვნახოთ, აბა, ნახოთ ერთი, რა დაბრკოლება გელოდებათ ახლო მომავალში. თქვენ ეს რომ გეცოდინება, თქვენ უკვე შეიარაღებული იქნებით და მომზადებული იქნებით, რომ შეიძლება აი ესეთი პრობლემა მოდიოდეს თქვენკენ და თქვენ უკვე გეცოდინებათ, როგორ დახვდეთ აი ამ პრობლემას. ეს შეიძლება იყოს კონკრეტული პიროვნება, შეიძლება იყოს რაღაცა სიტუაცია. ნახოთ. მეორე, ესე იგი, რა დაბრკოლება გელოდებათ ახლო მომავალში. მესამე შეკითხვა, როგორ შეძლებთ დაბრკოლების მოგვარებას, ხო? ამ დაბრკოლებასთან გამკლავებას. აბა ვნახოთ, როგორ შეძლებთ. ეს არის მესამე შეკითხვა. მეოთხე შეკითხვა, როგორ შეიცვლება თქვენი დამოკიდებულება? როგორ შეიცვლება თქვენი დამოკიდებულება თქვენს ირგვლივ მყოფ ადამიანების მიმართ? რატო უნდა შეიცვალოს? მოდით აქ ესეთი შეკითხვა ჩავსვათ. როგორ არიან თქვენს ირგვლივ ადამიანები თქვენს მიმართ დამოკიდებული? აი ესე ჯობია. როგორ არიან განწყობილი თქვენს ირგვლივ ადამიანები თქვენს მიმართ? აი ესე. ვისთანაც გიწევთ ყოფნა, ეს შეიძლება სამსახური იყოს, შეიძლება ოჯახი იყოს, შეიძლება ნათესავები იყვნენ, ხო? მეხუთე. როგორ იგრძნობთ თავს გარკვეული დროის შემდეგ? ნახოთ, აბა, როგორ იგრძნობთ თავს? როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ? ნახოთ. ზოგს შეუძლია, ზოგს არ შეუძლია. ვისაც არ შეუძლია, ვამბობ ხოლმე, რომ ცუდი სცენარისტები არიან თავიანთი ცხოვრების. და ვისაც შეუძლია, ვამბობ ხოლმე, რომ ესენი არიან ძალიან ნიჭიერი რეჟისორები და ძალიან ნიჭიერი სცენარისტები თავიანთი ცხოვრების. რატომ იცით? დილით რომ ადგებით და რომ გაიღიმებთ, ხო, ეს უკვე ნიჭია. ეს უკვე ნიჭია, რომ თქვენ იმ დღეს პოზიტივით იწყებთ და არა დაღვრემილი და მოღუშული. ყოველ დილით რომ ადგებით, ჯერ უნდა გაუღიმოთ ბუნებას, გაუღიმოთ ცას, მიწას, ხევს, ფოთლებს. სარკესთან რომ დადგემით, უნდა გაუღიმოთ საკუთარ თავს, შეიყვაროთ საკუთარი თავი და აი მერე დაიწყოთ აი ამ პოზიტივით ახალი დღე. აი ეს არის ნიჭიერი რეჟისორობა საკუთარი ცხოვრების. ასეთნაირად იწერება ჩემო კარგებო ახალი დღის სცენარი პოზიტივით. პირველი, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრების უახლოესი პერიოდი? ნახოთ. როგორ შეიცვლება? შეიცვლება ყველაფერი კარგად. სიყვარულისკენ, პირადი ურთიერთობისკენ, ახალი პირადი ურთიერთობა ჩანს. ძველი მთავრდება ჩემო კარგებო, ძველი რაღაცა მთავრდება. ძველი ურთიერთობა, აი ნახეთ, ამოყირავებული ჩანს. აი ესე იყო, აი. ძველი ურთიერთობა მთავრდება კონკრეტულ პიროვნებასთან. ეს ურთიერთობა რაღაც ძალიან გაზვიადებული, ძალიან გაჭიანურებული იყო დროში, იცით? ცოტა არ იყოს კითხვის ნიშნებით დაგებადათ უკვე, რომ როგორ მოვიქცე ამ ურთიერთობიდან, გავიდე, დავანებო თავი ამ ადამიანს, კაცო, შემიჭა მაგული, აღარ შემიძლია. გესმით? რაღაც აი ესეთი განწყობით იყავით უკვე ბოლო პერიოდში და ნუ რა თქმა უნდა ამ ურთიერთობას
შორს გაფრენის ენერგეტიკა არ აქვს, იმიტომ ამოყირავებული ჩანს და ეს თქვენს კარგად იცით. დაბა ვნახოთ ერთი ამ ფონზე რა ჩანს ახალი თქვენს ცხოვრებაში. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ მე. Пират ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ай, ზუსტად სტაგნაციიდან გამოდიხართ, აი. ეს ხო არის სტაგნაცია? ამოტრიალებული იყო ასე. სტაგნაციიდან გამოსვლა. ძალიან კარგი. როცა ადამიანი ცდილობს, რომ სტაგნაციიდან გამოვიდეს. მაგრამ ნახეთ რა ხდება, თქვენ ცოტა რიყოს გიჭირთ. გიჭირთ რაღაცა სიახლეები ცხოვრებაში, ხო, ახალის დაწყება, რაღაც ახალი. ზოგ ადამიანს უჭირს რაღაცა სიახლეების მიღება. თქვენც ასეთი ხართ, მე მგონი, ნახეთ, ორი რაღაცის წინაშე დგებით, ორი კითხვის ნიშნის წინაშე. როგორ მოიქცეთ? ნაბიჯი გადადგათ, რაღაც ვერ წარმოგიდგენია თქვენი თავი იმ სიტუაციაში. მეორე ნაბიჯი გადადგათ, მეორე მხარეს. ესეც მიუღებელია თქვენთვის, ასე რომ ორივე მიუღებელია. მაგრამ რომელიღაცა მაინც, როგორია, იცით, გთავაზობთ თქვენ სამყარო ამ ორ არჩევანს. ეს არჩევანი დაკავშირებულია უფრო ემოციებთან, რაღაც ემოციების გარეშე ვერ ღებულობთ ამას, ამ ყველაფერს. მოდით ვნახოთ, როგორ აღწევთ თქვენ თავს, აი ამ რაღაცა. ამოვიდა მაგიური ადამიანი. თქვენ მაინც ნახულობთ გამოსავალს, იმიტომ რომ რაღაცა სხვა მიმართულებიდან ჩანხართ გაძლიერებული. ეს შეიძლება იყოს ფინანსური კეთილდღეობა, რომელიც ძალიან გაძლიერებთ ემოციურად და საკუთარი თავის წრწმენას გიმატებთ. თვითშეფასების კრიტერიუმები, რომ ვიტყვით ხოლმე, თვითშეფასება. მოკლედ, ძლიერდებით საკუთარ თავში, საკუთარი თავის წრწმენა და ასე შემდეგ. და საკუთარ თავს ეუბნებით, რომ ჩემი გაუკეთებელი, ამის მერე არაფერი აღარ არის, იმიტომ რომ მე მწამს ჩემი ძალების. მე შემიძლია ჩემი ცხოვრება წარმართო პოზიტიურად, ისე როგორც მე მინდა, და აი ეს არის ამისი ნიშანი. მაგი. თქვენ აღარ იქნებით გაურკვევლობაში, ისე როგორც წარსულში ჩანდით, აი ესე. გაურკვევლობა წარსულში გადავიდა, წარსულის ნიშანი არის მთვარე და გაურკვევლობა გადავიდა წარსულში. ასე რომ ამის მერე აწი. თქვენ იქნებით მაგიური ადამიანი, ასე ვთქვათ, გაძლიერებული, რომელსაც ექნება სხვადასხვა ბერკეტები ხელთ. ფინანსური სიძლიერე, ემოციური სიძლიერე, ასე ვთქვათ, გაძლიერებული, ადვილად ვეღარ გამოხვალთ თქვენ მდგომარეობიდან. ადვილად ვეღარ და აღარ დაგიმორჩილებენ სხვები და ვეღარ დაგიმორჩილებენ სხვები. გამოცდილებაც გექნებათ მიღებული, გამოცდილებაც ხო აძლიერებს ადამიანს, გამოცდილება ერთგვარი სიბრძნეა, შემოკარგებო. კი არ უნდა შეგეშინდეთ გამოცდილების და სამყაროს მიერ გაკვეთილების, არა. პირიქით უნდა მიიღოთ ეს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენ გვეხმარება, გვაძლიერებს სულიერად, ფიზიკურად, დიახ. ადვილად ვეღარ მოგატყუებენ. შემდეგ აქ ჩანს მეორე რა დაბრკოლება გელოდება ახლო მომავალში. აბა ნახოთ, ერთი რა დაბრკოლება უნდა გქონდეთ თქვენ ამ ფონზე და რამ შეიძლება შეგაშინოთ, როცა თქვენ უკვე ფაქტიურად გაძლიერებული ჩანხართ. და მასეც არის თქვენს გვერდით. ან შეიძლება თქვენ ისეთ ძლიერ სიტუაციაში აღმოჩნდებით, რომ სიტუაციას გაძლიერებთ. თუ შეიძლება თქვენ ქმნით ამ სიტუაციას, შეიძლება თქვენ ქმნით ამ სიტუაციას, რომელშიც თავს იგრძნობთ როგორც იმპერატორი. ან თქვენს გვერდით აღმოჩნდება პიროვნება, მამაკაცი, იცით რა არის ახლა, ეს არის საჯარო გაშლა. იმიტომ ვამბობ ვარიანტებს, ან ისე, ან ასე, ან ისე, ან ასე, რომ მე რომ თქვენ ხედავდეთ, მე შეგეკითხებოდით, ვინმე დგას მამაკაცი თქვენს გვერდით? თქვენ თუ მეტყვით კი, მაშინ გეტყვით, აი ეს არის ის იმპერატორი, ძლიერი პიროვნება, რომელიც გვერდით გიდგათ. მაგრამ მე თქვენი არ ვიცი, არ მესმის მე თქვენი პასუხი აი ამ შეკითხვაზე, ვინ არის ეს პიროვნება? ეს პიროვნება აქ ჩანს მამაკაცი, რომელიც გაძლიერებთ, ან და ხელმძღვანელი პიროვნება, ესეც შეიძლება. ხელმძღვანელი პიროვნება. შეიძლება დაწესებულებაც იყოს. საქმე გქონდეთ რაღაც სახელმწიფო სტრუქტურასთან, ესეც შეიძლება. სადაც, აბა ვნახოთ, როგორ იგრძნობთ თავს. გაძლიერებული, გამარჯვებული. გამარჯვებული იგრძნობთ თავს. აი აქ ჩანს გამარჯვებული რაინდი, რომელიც ძალიან დიდი ენთუზიაზმით მოქრის, მოაგებლებს თავის
ცხენს, ხო, თავის რას. ასე რომ ჩემო კარგებო, გაიხსენეთ აბათ, არ რომ მუშაობს როგორც რებუსი ისე და ვადგენთ აი ამ ინფორმაციებს და ვკრავთ ერთად. პიროვნება ან ხელმძღვანელი ან სახელმწიფო სტრუქტურა, რომელშიც თქვენ გამარჯვებული გამოხვალთ. გამარჯვებული იგრძნობთ თავს, გესმით? აი თქვენი რაღაცა ჩანაფიქრის მიღწევა ჩანს. არ ვიცი ეს რა არის. კონკრეტული შეკითხვები არ ისმის, ვინაიდან ეს არ არის პერსონალური გაშლა, ეს არის საჯარო გაშლა. შემდეგი შეკითხვა, ეს არის მესამე შეკითხვა, როგორ შეძლებთ დაბრკოლების მოგვარებას? Ну хо, რაღაცა ჩანაფიქრი არის, ჩანაფიქრის ასრულებისთვის რაღაც ნაბიჯებს, რადიკალურ ნაბიჯებს გავს, დგავთ აი აქ ჩანს. კვეთხების რაინდი, მაგი, გაძლიერებული ჩანხართ აქ, მაგრამ ეს ყველაფერი გჭირდებათ თქვენ რაღაცისთვის, რაღაცა ჩანაფიქრი გაქვთ. აბა ვნახოთ. კი ბატონო. რაღაცა ჩანაფიქრი გაქვთ და ამისთვის სამყარო თქვენთან ძალიან ახლოს დგას. სიტუაცია, რომელიც გიახლოვდება თქვენ, ვერ გეტყვით რომ ხვალზე მოხდება. ვერ გეტყვით. შენელებულია სიტუაცია, მაგრამ ის აუცილებლად მოხდება. ნელა, მაგრამ აუცილებლად გარდაუვალია. სამპარო შეწევნა, თავარანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით, დაცული ხართ, სანდოთ და მეტი რა გინდათ. შემდეგი შეკითხვა, მეოთხე. როგორ შეიცვლება თქვენს მიმართ საზოგადოების დამოკიდებულება ან და ოჯახის წევრების დამოკიდებულება? რა ხდება? რა ხდებოდა ადრე? მოდით ახლა შევეკითხოთ, რა ხდებოდა ადრე თქვენს ირგვლივ საზოგადოებაში, თქვენს ირგვლივ ადამიანებს შორის? როგორ იყვნენ ეს ადამიანები თქვენს მიმართ დამოკიდებული? დამოკიდებული კი არა, ურთიერთობაში როგორ იყვნენ? აბა ვნახოთ. როგორ იყვნენ ეს ადამიანები? ეს ადამიანები თქვენს მიმართ გაბეზრებდნენ თავს, ეს ადამიანები კი ჩანდნენ, ჩანან ერთი ორი ადამიანი, რომლებიც აი ძალიან გაბეზრებდნენ თავს. ასე ვთქვათ, ყელამდე ყავდათ აი ამოსული, მობეზრებული ყავდათ აი ეს ადამიანები და აბა ვნახოთ ეხლა როგორ ჩანხართ. ეხლა თქვენ ჩანხართ აი ესეთნაირად, თითქოს გასვლა გინდათ, წასვლა გინდათ სადღაც. ორი არჩევანი წინაშე დგახართ, კვერთხები არის აქ. სანამ ერთ პრობლემას არ მოაგვარებთ, არ მოაწესრიგებთ, ეს გზა არ გაიხსნება, რომ იცოდეთ. აი ეს წინა გზა. წინ ჯებირია. ნაბიჯს ვერ დგავთ, თუმცა მიზნები გაქვთ, ჩანაფიქრი გაქვთ. ბევრი, აი დალაგებული უკვე, დალაგებული აზრები, დალაგებული გეგმები, დალაგებული მიზნები. ხელისგულზე გაქვთ, ყველაფერი იცით, რა გინდათ, როგორ გინდათ. გზისკენ იყურებით, მაგრამ აი ეს წარსულის მოუწესრიგებელი რაღაცა პრობლემა შეიძლება ის იყოს დაკავშირებული ადამიანებთან, ახლობლებთან, რომლებიც უბრალოდ ქვეცნობიერად არ გიშვებენ შორს. უნდათ რომ იყოთ მათთან ახლოს. აი რაღაცა ეს. შემდეგ მეხუთე შეკითხვა, როგორ იგრძნობ თავს გარკვეულ დროში? გარკვეული დროის მერე როგორ იგრძნობ თავს? აქ რომელი არგანი იყო? ხო, გარკვეული დროის მერე როგორ იგრძნობთ თავს, ეს არის მეხუთე. გარკვეული დროის მერე თქვენ იგრძნობთ თავს, როგორ იცით, ცოტა იყოს ენერგიების დაკარგვას იგრძნობთ. რატომ? გეტყვით ახლავე რატომაც? იმიტომ რომ თქვენ რაღაცა საქმეს ეჭიდებით. რაღაცა ისეთ საქმეს ეჭიდებით, რომელიც ცოტა დაგხლით, გამოგფიტავთ. მაგრამ ეს იქნება ბუნებრივი. თან მიაღწევთ კიდევაც რაღაცას თქვენ ჩანაფიქრს, მაგრამ იცოდეთ, ელოდეთ ენერგიისგან ცოტა დაცლას. წელში გაწყვეტა ჩანს, ადამიანი აწვება რაღაცას თავის ჩანაფიქრს. მართალია, ისრულებთ ამ ჩანაფიქრს, ეს შეიძლება იყოს კაცთან დაკავშირებული, პარტნიორთან დაკავშირებული, შეიძლება იყოს დაკავშირებული სამსახურთან, მაგრამ კიდევ გეუნებით ამ რაღაცასთან, რომ ხართ თქვენ შეჭიდებული, ენერგიის ხარჯვასთან იქნება საქმე. თავს იგრძნობთ შემდეგ დაღლილად, გამოფიტულად. მაგრამ არა უშავს, თქვენ ალბათ გიღირთ ეს, შემდეგ დაისვენეთ. დაისვენეთ და კარგად იქნებით. მეექვსე, როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ, როგორ შეძლებთ თქვენ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ? როგორ შეძლებთ? გადასარევად, ამოვიდა სამართლიანობის არკანი.
თითქოს აი უკან არის ფარდა, ნახეთ, ფარდა რომელიც დაფარული, აბა ნახოთ რა არის დაფარული, რა ინფორმაციას ფარავს, რამდენად შეგიძლიათ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვალოთ, რა ბედნიერება გელოდებათ, ნახოთ რას ქმნით თქვენი ცხოვრებისთვის, როგორი რეჟისორი ხართ თუნდაც, აი ესე, როგორი რეჟისორი ხართ თქვენი ცხოვრების, აი ეს. ასეთი რეჟისორი ხართ ჩემო კარგო. ეს ამოვიდა უმაღლესი არკანი, მონეტების მეფე. თქვენ შეგიძლიათ თქვენი ცხოვრება შექმნათ და ეხლავე დაიწყოთ ამის გაკეთება. ეს არის მონეტების მეფე, ფინანსური სიძლიერე, პირადი საკითხები, არის ყველანაირი გამართლება. მოკლედ ღირს აეს წვალება, რასაც თქვენ წვალობთ, მიზნის მიღწევა ჩანს და მიზნის მიღწევა და აი აქ დაფარული ინფორმაცია არის ეს. თქვენს გვერდით, მე არ ვიცი თუ ქალბატონებისთვის ვსაუბრობ, თქვენს გვერდით ჩანს ეს პიროვნება. თქვენ ბედნიერი იქნებით ამ ადამიანის გვერდით. თუ მამაკაცი ბრძანდებით, მაშინ თქვენ ხართ ეს. ფინანსებში, ფულში, აი რაღაც ფინანსური გამართლება ჩანს, რაღაც თქვენი ჩანაფიქრის გამართლება ჩანს. ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა, მინდა გითხრათ და ვისაუბრეთ რაზე. უახლოესი, თქვენი უახლოესი მომავალი და ბედი. თქვენთვის გავშალეთ წრიული ტარო ასეთი შესანიშნავი ინფორმაციით. მე მაგალითად გამიხარდა, მე მაგალითად მისია მომნა ეს ინფორმაცია და თქვენც ალბათ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის, რომელსაც უყვარს ეს მოწონებები, ლაიქები და მოფერება და ასეთი საჩუქრების გამოგზავნა და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. როგორც მოისურვებთ, თუ გინდათ ონლაინში ვისაუბროთ ასეთნაირად, თუ გინდათ შეკითხვები გამოგზავნეთ, ჩაგიწერთ ვიდეოს, აი იმ შეკითხვებზე გაგიშლით ტაროს, ჩავწერ ვიდეოს და გადმოგიგზავნით. როგორც თქვენ გნებათ, რომელი ფორმატით თქვენ გაწყობთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობელს ქონოდეთ. სულაზე გამარჯვებული და სულაზე გაძლიერებული გევლოთ, ჩემო მეგობრებო, მომავალში შეხვედრამდე.